კახი კალაძე მის წინააღმდეგ აგორებულ კამპანიაზე განცხადებას ავრცელებს. ქართული ოცნების წევრი ამბობს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ იტალიაში წარმომადგენელიც კი გაგზავნა და ახლა შავი პიარის ახალ ტალღას გეგმავს. ნაწყვეტი განცხადებიდან. ბოლო თვეების განმავლობაში ხელისუფოლებისგან მართული ჯიბის ტელევიზიებით ჩემი მისამართი შავი პიარის უზარმაზარი ტალღა წამოვიდა. ბევრს ეცადნენ, მაგრამ ვერაფერს მიაღწიეს, როგორც გავარკვი, ამჯერად ხელისუფლებაში სიცრუის მანქანის ახლებურად დაქოქვას გეგმავენ. მინდა აგონიაში ჩავარდნილი ხელისუფლების გასაგონად ხმამაღლა გავიმეორო, რომ ჩემი წარსული არის სუფთა და თქვენ მიერ მოგონილი ბინძური ცილისწამების ჭექაში ატეხილი ქარიშხლის არავის ჯერ. საქართველოს მოსახლეობის ბრძოლა ნათელი მომავლის დემოკრატიისა და ერთიანობისთვის გადამწყვეტ ფაზაში შედის. სულ მალე ქართული ოცნება აუცილებლად ახდება და ამას ვერანაირი შანტაჟით, ცილისწამებითა და პროვოკაციებით ვერ შეაჩერებთ. კალაძის განცხადების დასასრული.